მეცხრე საინფორმაციო სამსახურში პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობა საქართველოში მიმდინარე საპარლამენტო არჩევნები მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრშია. გარდიანი, ჩიტაგო ტრიბუნი, რადიო თავისუფლება, ფაინენშალ ტაიმსი, BBC, CNN, ალჯაზირა, როიტერსი და არასრული ჩამონათვალი იმ მედია საშუალებებისა, რომლებმაც ყურადღება დაუთმეს საქართველოში დასამართ საპარლამენტო არჩევნებს. მედია საშუალებები ყურადღებას არჩევნების მნიშვნელობაზე ამახვილებენ და წერენ, რომ 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები ქვეყნის ისტორიაში ყველაზე კონკურენტულია. არჩევნების თემას ეხმაურება ვაშინგტონ პოსტი. ამერიკული გამოცემა წერს, რომ საქართველოში ძალზედ პოლარიზებული არჩევნები ტარდება. ციტატა სტატიიდან: ორშაბათს საქართველოში ექსტრაორდინალური ამბავი ხდება რეგიონში, სადაც ავტოკრატია ნორმაა, ნამდვილი კონკურენტული არჩევნები იმართება. ოპოზიციური კოალიცია ხმების რაოდენობის მნიშვნელოვან ნაწილს აიღებს, წერს გამოცემა. ქართული ოპოზიციის მხარდამჭერთა რიცხვი იზრდება ამ სათაურით, აქვეყნებს სტატიას ბრიტანული ფაინენშალ ტაიმსი. სტატიის ავტორი ხაზს უსვამს ოპოზიციური კოალიციაში სიმასთან დაკავშირებით, რომ სააკაშვილის პარტია ადმინისტრაციულ რესურს გამოიყენებს, რომ არჩევნებში გამარჯვებას მიაღწიოს. ბრიტანული გამოცემა გარდიანი კი წერს, რომ სასწორზე დგას საკითხი საქართველო ჭეშმარიტი დემოკრატიის წავა თუ არჩევნებით გაქრება ვარდების რევოლუცია, რამაც სააკაშვილი ხელისუფლებაში მოიყვანა. სააკაშვილის რეჟიმი ბრწყინვალებას კარგავს და დიდი გამოწვევის წინაშე დგას. ამ სათაურით აქვეყნებს სტატიას რადიო თავისუფლება. არჩევნები არის ბრძოლა, რამაც საქართველოს პოლიტიკური მომავალი უნდა გადაწყვიტოს, წერს სტატიის ავტორი.